ძალიან ძიმე დღეებია ყველასთვის, ბუნებრივია ადამიანებისთვის, ვინც ახლა იქ არის, მაშველებისთვის, ახლობლებისთვის, ოჯახებისთვის, პირველ რიგში სამძიმარი მოჯახებს, ვისი წევრებიც დაიღუპენ სამწუხაროდ ამ უმძიმეს ტრაგედიის გამო და ახლა ყველას მთავარი ამოცანაა ის, რომ ეს ადამიანები გადარჩნენ, გამოჩნდნენ, გადარჩნენ და ამის შემდეგ უნდა გაანალიზდეს ყველაფერი, რატომ და როგორ მოხდა. რაც შეეხება მთავრობის პასუხისგებლობას, ბუნებრივია ხელისუფლება არის პასუხისგებელი ამ სამაშველო ოპერაციაზე და ახლა კრიტიკული დამოკიდებულება ბუნებრივია აბსოლუტურად, მაგრამ ჩვენ ვერ ვსტოპარობთ იმაზე, რომ მართველობის ეს სტილი, რომელიც არის და რომელიც შეცვლაზე სწორი ჩვენი მხრიდან საუბარი, აუცილებლად იჩენს თავს ყველაფერში. საგარეო პოლიტიკა იქნება ეს თუ საშინაო, თუ ეს იქნება საგანგებო მდგომარეობა თუ სხვა ასეთი მოვლენა. ამიტომ ამის დრო დადგება, მაგრამ ახლა მთავარია ეს ადამიანები გადავარჩინოთ და ეს ოჯახები ვანუ გეშოთ, ვისაც ამხელა უბედურება დაატყდა თავს.